გულხართ დღეს გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო ლექცია და მინდა ძალიან საინტერესო თემას შევეხო, როგორიც არის ატრიბუტები. ჯერ საერთოდ არც გვიხსენებია და შეხებაც არ ქონია ჩვენი კურსის განმავლობაში ატრიბუტებთან და დაწუნებული ვარ ძალიან დაგაინტერესებთ ეს ერთი, ძალიან გამოგადგებათ მეორე და ახალი თემა არის, რომელიც უკვე ვფიქრობ რო არის ჩვენი ცოდნა, უკვე შეგვიძლია რომ გავიგოთ ეს საკითხი და თვითონ დაინახავთ რამდენად საჭირო რაღაც არის. ესე იგი, რა არის ახლა ეს ატრიბუტები და რისთვის გამოიყენება? მოდი რეალურად ნახოთ, რომელიმე სკრიპტი გავხსნათ მაგალითად, player controller-ი, ჩვენი player controller-ი. შეიძლება კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ ის დავალებები რაც შეასრულეთ, ჩამდეთ კლასზე. ესე იგი, ახლა რა არის ჩვენი ატრიბუტი და როგორ მუშაობს? წარმოიდგინეთ, ეს 4 ხაზი გვაქვს ახლა მხოლოდ, ესე იგი, ცვლადები. ეხ წარმოიდგინეთ სიტუაცია, როცა 3 წლის განმავლობაში წერ პროექტს, მაგალითად თქვენი ეგეთ შემთხვევაში 3 წელი ერთ და იგივე პროექტს წერდით და დაახლოებით დიდი კოდი იქნება, ანუ ამასთან შედარებით, რა მინდა რომ დაინახოთ, ნახეთ, ეს აფერი არ არის ამასთან შედარებით, რაც ვთქვათ 5 თვეში და 6 თვეში გვესადინება და რასაც დავთ. ამიტომ ძალიანაც უფრო გაიზრდება, ესე ვთქვათ, ზომაში ჩვენი კოდი, იმით უფრო ძელი იქნება შემდეგ მასში ნავიგაცია რაღაცების მიგვა და ესე შემდეგ, ესე შემდეგ. ჩვენ გახსოვს, როცა გასავლეთ და შევთანხმდით, რომ პროექტში აბსოლუტურად ყველაფერი იქნებოდა თავის ფოლდერში, სადაც თავის სახელი ეწერებოდა და ეს ყველაფერი იმისთვის გავაკეთეთ, რომ შემდეგ ნავიგაცია ადვილი ყოფილიყო. ეხლა წარმოიდგინეთ, ატრიბუტები არის ერთგვარი საშუალება კოდისთვის, რომ აქ გავიადვილოთ საქმე, ანუ რაღაც ისე დავწეროთ, რაც შემდეგ ხელს არ შეგუშლის. პირიქით დაგვეხმარება, რომ ადვილად მივაროთ. მოკლედ, ბევრი რა აღარ ვილაპარაკო, ხა პირდაპირ გაჩვენებთ, რომ ადვილად მიხვდეთ. ესე იგი, წარმოიდგინეთ ცვლადები. მაქვს რაღაც კოდში, speed და rigid. ესე მოიყურება ჩვენი ცვლადები editor-ში, speed 5 და შემდეგ rigid body როგორც ჩანს 5-ი, მაგით არ ჩანს. კი ბატონო. ეხლა ნაით. ატრიბუტის გამოსახადებაც საჭიროა. ფიგურული ფუნქცია. არსებობს ბევრი სახის ატრიბუტები, დღეს ახლა ჩვენ ძირეულ რამოდენიმე ვარიანტს ვისწავლით, არ მინდა რომ ძალიან გადავკვირთოთ, იმიტომ რომ ისედაც საკმაოდ რთულია ასევად. შემდეგ შეგიძლიათ, თუნდაც დაინტერესდებით Google-ის მეშვეობით, Infinity-ის დოკუმენტაციის მეშვეობით, სხვა ატრიბუტებსაც გადავავლოთ, რასაც ვერ გაიგებთ მომწერეთ, აი ეს აკეთებს მაგალითად და შემდეგ ეს შემდეგ. როგორც წესი, კონკრეტულად თავის განმარტება უწერია, მე პირადად და ჩვენ გამოსლები და რო გითხრა დაახლოებით 25 სახეობის 20 სახეობის ატრიბუტს ვიყენებთ, განაჩენს არ ვიყენებ. და 10 მაქსიმუმი ალბათ. მოკლედ, გადავიდეთ მეზე. ერთ-ერთი ატრიბუტი არის header. რა არის ეს header? თუ როდესმე აი მაგალითად ეს შემთხვევა გექნებათ, რაღაც წერე, არის error-ი და არის რა ხდება. უბრალოდ თავის ღილაკი მიდით და აი ნახეთ რა კარგად თვითონ გიჩვენებს. ფრჩხილებში პარამეტრები აღნაგავთ, გადავწერთ ვინ header როგორც წერია რა. ესე იგი ამ ფუნქციას ესე ვთქვათ, აკლია, შეგვით რაღაც string პარამეტრი. ეს უბრალოდ ინფორმაციის რო ადვილად გააფთორმე პრობლემა. ეხა header-ი რა არის? header-ი აი word-ში და excel-ში რაც არის, ზუსტად იგივე წარმოიდგინე კოდში, კოდს. აქ მე ამას თუ დავაწერ გამარჯვებს გამარჯობა დაეწერა სათაური რაღაც ცვლადი ნახონდის რა ცვლადი ანუ ეს არის ერთგვარი აი აბზაცი, ესე დავქოს თუბავთ, სადაც შეიძლება ჩავწერო, რომ სათაური დავაწერო, რომ შემდეგ როცა მე ვთქო დეველოპერი, ან თუნდაც მე 3 წლის მერე არ დავბრუნდები,
და ვეძებ პლეიერის შესრულებს. ამ წერება პლეიერი და ყველა სრულადი. იმის ქემოთ, ანუ ხა მე აქ გამარჯობა ამის შევცვალოთ. პლეიერ. და აქ რა დავწერო სპიდი. ამ სპიდი. ფლაი სპიდი. და ეს შემიძლია. წარმოიდგინეთ, ესეთი მაქვს 50. ავერტია ნეფამ ყველაფერს პლეიერში. და ეხა დავასეირებ გადავალ ედიტორში და პლეიერ ინფო ნახეთ. პლეიერ ინფო და ეს ჩემი 3 სრულადი აქვს. ანუ როცა კოდი არის ძალიან დიდი ორგზებისთვის ამის არეშე ჩავით საშინელება იქნება უბრალოდ ეს ყველა სრულადი ერთანეთზე მიტყუპებული მიცული ვერანაფერს ვერ გაიგებს. ამიტომ ნელა უნდა მივეჩვი როგორც სწორად როგორც გართულად რომ სხვა დეველოპერს გავუადვილეს და ჩვენს გავუადვილეს რაღაც 3-4 წელს მე რომ დავბრუნდებით. კარგი, გავაგზავნოთ ახლა. ეს მაგალითად ასა აგინდა. შედეგი ერთ-ერთი ატრიბუტი, ეს ატრიბუტი არის space და ალბათ თვითონ სიტყვას გვება რაღაცებს, აი ნახეთ. იყვანოთ მაუსი რაღაც იყოს. ინტს. მაგალითად 20. Space 20 იყოს. ამ ჰედერის მერე ჩვენს ინფორმაციას რაც გვაქვს, ჩამოწევს დაახლოებით 21 ქვემოთ. ადგილს გააკეთებს და ამის მეშვეობით ჩვენ თუ გვინდა რომ jump vector-ი გამოყოფილი იყოს player info. ესე ვთქვათ, მოდულისგან ეს შეგვიძლია დავა ვექტორის თავი. ამას კოდში რაც გამოვტოვებ, მნიშვნელობა არ აქვს ედიტორისთვის, ეს დაიმახსოვროთ. აქ მე რაც გავაკეთე, ესეთი რაღაცაც გავაკეთე ედიტორისთვის, ამას მნიშვნელობა აქვს. ზუსტად მეკვარი ატრიბუტები, ესეთი რაღაცები ედიტორის და ცალკე არსებობს საცნება არის საერთოდ ედიტორ სკრიპტინგი. ვფიქრობ, რომ კურსის ბოლოს შევძლებ რომ მაგასაც შეხო. საინტერესო მარი მოკლედ აი ნახეთ ჩემ პლეიერ სკრიპტი პლეიერი ფოდული და როგორ არის გათავისუფლებული მიმული ადგილები ადვილად უკვე ალბათ შესაჩნევი და თანაა შეგვიძლია პლეიერი ფოს შემდეგაც გამოვტოთ სპეციალის თავს დავებს ნის თავს შეძლია 1 წამი და player info და შეგ გამოდო. შეძლია აქ გამოდო. აქ გამოდო. ანუ ჩვენი speed ავა 20 ერთეულის ზემოთ. შეგიძლიათ ექსპერიმენტები დაწაროთ. აი ხა player info speed არის, ესე ჩანს თვითონ შევლები, ესე რომ ვთქვა, შეგიძლიათ ექსპერიმენტები დაწაროთ. კარგი, იქნება უფრო ადვილად დაიმახსოვროთ. კარგი, space-ის გავავით. ეხლა ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ატრიბუტი, ესე რომ ვთქვა, ორს ზორა, რომელსაც შევეხე. ერთ-ერთი არის წარმოვიდგინოთ რეალური სიტუაცია, მაქვს დაწერილი რაღაც ფუნქცია დავწერე. აი მაგალითად, დავწერე. დავწერე ფუნქცია trap detector-ში ფუნქცია ონკოლოგი ონტრიგერში დაწერილს ლოგიკა. და მინდა ეხა ეს ლოგიკა დავტესტო, ანუ მიწერია ტრიგერენთან შესაბამისად იმისთვის რომ დავტესტო, უნდა ეს ჩემი ქარაქტერი შევიყვანო ამ ტრიგერში და დაიტესტება, აი გაჩნდა აგური ჩავა. ეხა წარმოვიდგინეთ სიტუაცია, მაქვს 100 ლეველიანი თამაში. ვარ პირველ ლეველზე და კოდწერ მეასევლის რაღაცა ნაკვეთში უნდა დავტესტო მუშაობს თუ არა. რას ტრიგერი, ანუ როგორ წარმოგიდგენიათ იმის დატესტვა? გვიდე ეს 99 ლეველი და მე დავტესტო თუ რა ხელა დავტესტო ქარაქტერი დავტესტო თუ აი ძალიან რთული არის წარმოსადგენად, ანუ ბევრი არ უნდა იწვალო, ზუსტად პროგრამირება იმას ემსახურება, რომ ერთხელ ვიწვალოთ და შემდეგ რასაც აღარ ვიწვალოთ, ყველაფერი მექანიკური და ავტომატიზირებული იყოს. ამიტომ მაგის არსებობს შესანიშნავი ატრიბუტი, ესე რომ ვთქვათ,
რასაც შეუძლია და ტესტოს გამოიწვიოს ფუნქცია, რომ არ დაგჭირდეს უშუალოდ მისი ამოქმედება. მოდი ახლა ვნახოთ. ესე იგი, რა ხდება threat detector-ში? წინა ლექციაზე გავაკეთეთ threat detector-ი. ადრეს threat detector-ი. ამ პატარა ტრიგერს სცენაში და როცა მასში შემოდის ფეიერი, ქმნის prefabs, prefabs-ის შექმნა ვიწავლეთ და ეს ფაბი შემდეგ ვარდი. ეხლა მე დავტესტო ტრიგერ შესვლის გარეშე ეს ლოგიკა მუშაობს თუ არ მუშაობს. ისვის რას ვაკეთებ? პირველ რიგში ჩნდება რაღაც ფუნქცია. public მაგალითად. public. create trap. create trap. აქ მოდი წამოვიღოთ ეს ჩვენი ბანკის შექმნა, ანუ მოვაკოპირებ რო მეტი არ მიქნია. მოგვიდეთ თავადი ჩვენ სიაში. აქ გამოვიძახოთ ფუნქცია. ანუ ეხლა შეიძლება გავაკეთოს არაფერ კავშირში შეიძლება ერთჯერობით ატრიბუტა. უბრალოდ რა ლოგიკას მქონდა გავავით ფუნქციაში და ხვითო ფუნქციას ახახი. ფუნქცია. სტოპ. ეს თქვათ რა ძეცა იგივეა. უბრალოდ ფუნქციაში გადავიდეთ. ბატონო ფუნქცია. ირა მე ხარ ვიზიოს. ჩაულებლად. კარგი, ეხლა გამოვიდეთ ატრიბუტა. ფუნქცია დავდგება ფუნქციაზე, ფუნქციაზე ატრიბუტის ნიშანი, გვაქვს ესეთი ატრიბუტი context menu. context menu-ს შეგვიძლია გადავცეთ სახელი. რამე სახელი რაც უნდა იყოს. string item name-ში შეგვიძლია ჩავწეროთ მაგალითად ჩემი პირველი სახელი. და რა მოხდება, იცით? ა მე როცა ედიტორში გადავალ, თამაშს გავუშვებ. აკადემი ტრეპტერი გავა, ანუ თუ მინდა რომ დავტესტო ან შემდე პლეიერს უნდა შემოვიდე აქ, მაგრამ მაგაზე ვისაუბრეთ, რომ მელევე თუ მინდა რაღაც დავტესტო. ბევრი არ უნდა ვიწვალო ლოგის გულს. ამიტომ ტრეპტერს როცა მე ატრიბუტი დავუმატე ფუნქციას, იქნება შემიძლია ეს ატრიბუტი აი ნახეთ თვითონ ხარსებით გამოდის იუ სადაც შეგვიძლია წავშაროთ კომპონენტი და აპოპლიტ და ქვევით სულ ბოლო ხაზი როგორც წესი ჩნდება ხოლმე ეს ჩვენი ატრიბუტები რომელსაც ჰქვია ჩემი პირველი ტესტ ატრიბუტი რაც აქ დავარქვი ანუ აქ რომ დავარქვა მოდი რომ გადავიდოთ მოდი დავარქვათ ახლა ჯეკა ამ სახეს მნიშვნელობა არ აქვს ჯეკა აურა ჯეკა ჯეკა ხეთ ამ ხელით გავუშვი ეს ფუნქცია ედიტორიდან ფორმ ლოგიკა მიწერია სატრიგერში შემოვალ მაშინ გაჩნდა ატრიბუტის დახვით ხელით გავუშვი ან დავტესტე მე არ დამჭა ჩემი კარალი წამეყვანა აქ რაღაც ზევით ახტომა შესვლა დრაკონის დამარცხებან არ არის ანტურად ხელი დავაჭირე და შევ. ეს არის ერთ-ერთი ნიშოვანი და საჭირო რაღაც ჩვენ სფეროში, გეიმდოპში, იმიტომ რომ ტესტის გარეშე ფაქტობრივად თამაში სულ გატენილი არის ბაგებით და მაგდანად აღმოჩენა ტესტის გარეშე შეუძლებელია. ჩვენ შეგვიძლია მეორე კლასზე შევქნა ღილა და ღილაქსზე მივაბეს ფუნქცია, მაგრამ ალბათ დამჯერო ღილა შექმნა მე და იმაზე ფუნქციის ჩამატება დაჭერა და ეს შემდეგ ეს გაცილებით რთული და შრომატევადი არის ვიდრე უბრალოდ რაც ჭირდება ერთი ხაზი კოდი დაუწერო და всё პროტესტო. ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი და ყველაზე გამოსადეგი ატრიბუტი. შემდეგი ატრიბუტი რომელიც არანაკლებ საჭირო არის და ესე ვთქვა ხშირად გამოიყენება იმისთვის რომ შეცდომა არ დაუშვას level designer-მა. ანუ მოდი მაგ თემასაც შევეხოთ, ესე იგი თამაშის შექმნის პროცესი. ხო თამაშს არ აქვს ერთი ადამიანი, ამაზე შევთანხმდეთ, ანუ თუ რაღაც ინტროპერი არ ახარ, რომელიც 3 წელიან წელიწადში არ მუშაობს ენთუზიაზმზე რას თამაშზე, როგორც ესეთი ადამიანი თამაშს არ ქმნის, აქ არის ჩართული გუნდი აწყებული 3D მოდელერი, კონცეპტ არტისტი, ხის დიზაინერი, პროგრამის დეველოპერები თავისთავად და ესე შემდეგ. ანუ ყველა ხეში გადის ეს თამაში. ერთ-ერთი მათგანი ვინც
ისე არის, არის level designer. ანუ ის მომინდა ეს პლატფორმა რო აქ დევს და არა აქ ამას პროგრამისტი აწყვეს. ამას უკვე level designer-ი. ანუ მისი შეხედულებით შეიძლება ესე იყოს საჭირო, რომ ეს განებული იყოს. მას ის ხდება რაც სიტყვაზე პრომის აქვს და არ უნდა ის, იმიტომ რომ ჩვენ კოდს ესენი სილამაზეზე ზრუნავენ, ესე რო თქვა და უხეში. აიო, ჩვენი კოდი მაქსიმალურად კომფორტული უნდა იყოს level design-ისთვის თუ იგეხნის დიზაინერს თუ ვინც იყო. ანუ ჩვენ არ უნდა გქონდეს რაღაც საზრობი დაწერილი, ან სულად დაწერილი, იმან ვერ მიაგნოს ადამიანმა როგორ დაარეალოს ეს მაგალითად. და როგორ იყოს აქ აღმართი მისაცვლად რომ იყოს ის სწორი, ამას აკეთებს level designer. აქედან გამომდინარე ხანდახან ხდება მე რომ პარამეტრებს level designer-ისთვის, ანუ მე მომავს აქ სიჩქარე, ნახეთ. და მე როგორც პროგრამის ძალიან მომს ეხა ჩემი სიტუაციაზე 5 თუ დადეს. მაგრამ 5 ეფეული სიჩქარით. ეს შეიძლება level designer-მა ჩათვალოს, რომ არის არასწორი და უნდოდეს აქ ჩაწეროს 100. ფულის რომ მაგა 100 არის კარგი სიჩქარე ამ თამაშში, რა. მაგრამ როგორც ხედავ, არის ხოლმე შემთხვევები, რომ ეს ჩვენი სიჩქარე არ არის გათვლილი, უბრალოდ კოდი არ არის გათვლილი ამ მაგას სიჩქარეებს, ეს უიკუპა, იმიტომ რომ ნებისმიერ მოწყობილობას აქვს თავისი მაქსიმალური გამოთვლის საფე და ჩვენ პერფორმენს უფრთხილდებით თითოეული კოდის თითოეული ფაზის დაწერისას. სამისად არ შეიძლება მაგალითად აკროს უგაზრდოს 1 მილიონი ევროს არის. ნამ თამაშმა იმუშავოს, ვერ იმუშავოს, იმიტომ რომ ფიზიკურად კოლიზიებს რა ფიქს არ შეგვიძლია. აქედან გამომდინარე, იმისთვის რომ ჩვენ გავაბილოთ level designers ეს საქმე, შეიძლება უნდოდეს მილიონის ჩაწერა, 3 მილიონს და მე ეს თამაშს და თამაში არ ჩაიგდოს. მე რაღაცა უნდა შევზღუდოთ. არც ელია უნდა შეუშალოთ, ეხა შემიძლია ისე საერთოდ დავლოა. შემიძლია დავმალო, არ გამოუტანო, ვერაფერსაც ვერ შეწერს ახლა level designer-ის კოდში არ ეკურა level designer-ი მარტო editor-ში მუშაობს. მაგრამ ამისთვის არსებობს ძალიან მაგარი ატრიბუტი range-ი და range-ში შემიძლია თუ ცდი არის თქვენი როიან ესე შემდეგ. Range-ში შემიძლია გადავცენ float min და float max. ანუ რასა და რას შორის შეუძლია მაქსიმუმ და მინიმუმ რო იყოს ეს ესე ვთქვათ ამის მნიშვნელობა. ძალიან მარტივად ვთქვათ 150-მდე უკაც რა ვარ ერთთან მაქსიმალ 150 ბევრი არის მაქსიმუმ 25-ში სიტყვაზე. ეხლა უყურეთ შედიტორში ახეთ შემიდი როგორი გახდა საიდერი რომელიც მოძრაოს მხოლოდ 1-დან 25-მდე. ანუ ვინც არ უნდა დაჯდეს ახლა ჩვენს პროექტთან, რა ის level designer-ის არ უნდა დაჯდეს, ის ფიზიკურად ვერ აგვიფუჭებს ახ ვერაფერს. ანუ იმაზე ვთქვათ, რომ level designer-ი არ შემდის არაფერს არ სულს. პარდო editor-ში მუშაობს. შესაბამისად კი ბატონო, შეცვალეო ნამა და შვალეჩი. მე როგორც პროგრამისტმა ვცი, რომ ეს არ გაფუჭდება ამ შვალეჩში. აქედან გამომდინარე, შეცვალე ეს. მოდ, კარგიაც არის. ფუნქციას კარგია. პროგრამი მოიყენოს მაგისთვისაც ძალიან კარგია. ეს არის ორი საყრელი ადი, ერთ-ერთი ყველაზე გამოყენებადი ნოლოპიჩი ინდექსი. დაიმახსოვრეთ ეს 4 მნიშვნელოვანი ატრიბუტი, 5, 1, 3, 4, 5. ეს დავალება მექნება პირველ რიგში ეს გაიაზრეთ. ყველა ფუნქცია რაც გვაქვს ჩვენს პროექტში უნდა რომ დაიტანოთ კონტექსტ მენიუ ატრიბუტებზე, ანუ ნებისმიერ ის დატესტვა რომ შეძლოთ მაგალითად ახტომა როგორ აფსერ რომ არ დავაჭირო თქვა თავს გადაიტანეთ ესეც გაიტანეთ ამის მიხვდებით როგორ მუშაობ კარგი არის ასევე მინდა რომ რეინჯები გამოიყენოთ კურსად მე გვაქვს ჩვენს პროექტში ყველაფერი შეცვალოთ რეინჯებზე. კიდევ ერთ გაგახსენებთ ეს რეინჯი.
რეინჯი. რაღაც სულ ყველაფერს ნუ გადაიდან, თან რასაც თუ საჭირო არის, ეგეც შეფასების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის. რასაც თუ არის საჭირო, გადაიდანეთ. და შემდეგ ერთად დავიაროთ, რამდენად გააკეთეთ ეს ამდენათი აუცილებლობა გადაგვეტანა. ეს არის ატრიბუტები, ეს არის ესე ედორ სკრიპტინგის შესავალი. და უთმობ კურსის ბოლოს რამოდენიმე ლექციას ედიტორ სკრიპტინგებული ვიქნებით და თამაში ბოლოს გვექნება მიყვანილი. კარგი იქნება, რომელსაც შევისწავლით, აუცილებლად ავაკეთებთ მას. ეს არ შეეხება კიდევ ერთხელ შეგამიტოთ ფუნქციონ პროექტები მინდა გადავხედოთ ხოლმე ვირაგზით წახვედით როგორ გაქვთ ნამუშევარი რომ შეიძლება ვიღაცა კეთილი შეცდომა დაუშვა და არ მინდა რომ ვინმეს ეს შეცდომა ესე ვთქვა არ ნახოთ არ გამოვასწოროთ თავიმე ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერი ასე რომ ველოდები პროექტებს ყველა თავი თქვენი გვარი წერეთ და შემდეგ პლატფორმები ჩამიგდეთ ლინკები თუნდაც დრაივზე ჩამიგდეთ ლინკები კლასში მე ხავ და შემდეგ გავიაროთ რაღაც რა პრობლემები ქონდა და ესე შემდეგ. წარმატებებს გისურთ არის ზარმაცოთ. ეხა გაქვთ თქვენ იდეალური შესაძლებლობა და დრო რომ ძალიან გამვითარდეთ და ძალიან მაგარი თამაში შევქნათ. მაქსიმალურად გამოიყენეთ, უყურეთ ჩემს ვიდეოებს ბევრჯერ. შემდეგ თუ ამ პოს დააკეთებ და სიღრმეში ჩასვლა მოგინდება YouTube-ში გული მემოწეთ, რაღაც დაგაკვალიანებს, რაღაცებს მოგცემთ, გიტყვით და გამოვიყენოთ მაქსიმალურად ეს დრო. ძალიან ბევრი თავისუფალი დრო გაქვთ, თქვენ უნებულო არ სათამაშოთაც დაგრჩებათ, ყველაფრისთვის დაგრჩებათ და თხოვნა იქ გამიღოთ ძალიან მაგათ. წარმატებებს გისურვებთ და გვხვდებით შემდეგ შაბათს, მანამდე კონტაქტზე.